კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტში პოპულარული მოკლემეტრაჟიანი სამეცნიერო დოკუმენტური ფილმების ციკლის პრეზენტაცია გაიმართა სახელწოდებით ქართული ფულის თავგადასავალი 30 ამბავი. პროექტი აუდიტორიას დაწვრილებით მოუთხრობს ქართული ფულის 26 საუკუნოვანი ისტორიის შესახებ. ღონისძიებას ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, აღმასრულებელი დირექტორი, ბანკი ქართუს გენერალური დირექტორი და სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, ასევე აკადემიური წრეების წარმომადგენლები დაესწრნენ. 30 მოკლე ფილმი იქნა გადაღებული, რომელიც ეძღვნება ლარის და ზოგადად ქართული ფულის ისტორიას. ეს არის პირველად ცდელობა იმისა, რომ ქრონოლოგიურად იყოს აღწერილი ქართული ფულის განვითარება, მისი თავგადასავლები, ბევრი საინტერესო ისტორია ქართულ ფულთან დაკავშირებული. ჩვენ როგორც ეროვნული ბანკი რასაკვირველია მხარს უჭერთ ქართულ ფულთან და ლართან დაკავშირებულ ნებისმიერ აქტივობას. გამოვეხმაურეთ ამჯერად ლარის 30 წელს ჩვენი ეროვნული ვალუტის 30 წლის ისტორიას. ფილმი სახელწოდებით ქართული ფულის თავგადასავალი 30 ამბავი საილუსტრაციოდ გამოდგება სწორედ ამისთვის, რომ ნახოთ როგორ განვითარდა ფულის ისტორია საქართველოში, რა გავლენა მოახდინა მან და სად მოვედით დღევანდელ დღემდე.